მშვიდობისა საქართველო, მოგესალმებით. მე ვფიქრობ, რომ ყველაზე ლამაზი სეზონი გაზაფხული დაიწყო, რომელიც მრავალფეროვნებასთან და განახლებასთან არის დაკავშირებული და ასევე აღნიშნავთ ქალების თვეს მარტს. გაზაფხული იწყება შენით. აი ამ გზავნილით ხვდება ერთგულ მომხმარებლებს სააფთიაქო ქსელი ავერსით, რაც ნიშნავს იმას, რომ მიმდინარე თვის განმავლობაში თქვენ დაგხვდებათ ხელსაყრელი შეთავაზებები, ფასდაკლებები, აქციები, სასაჩუქრე ნაკრებები, თან მოგეხსენებათ, რომ ხვალ არის დედების დღე 3 მარტი, ამას მალე შემოუერთდება ასევე 8 მარტი. მოკლედ მნიშვნელოვანია, რომ ვიზრუნოთ ჩვენთვის ძვირფასი მანდილოსნების გახარებაზე. თუ რა სიახლეები დაგხვდებათ სააფთიაქო ქსელში და როგორ უნდა ელოდოთ მოკლედ ამ ფასდაკლებების პერიოდს, გვეტყვის არამედიკამენტების კატეგორიის მენეჯერი ელენე გიორგობიანი. ელენე, დილა მშვიდობისა. დილა მშვიდობისა, მადლობა. გაზაფხული იწყება შენით, ეს კამპანია დაიწყო ავერსში და მთელი მარტის თვის განმავლობაში გაგრძელდება. სწორად აღნიშნეთ, რომ მარტის თვე ეძღვნება სრულიად ქალებს და ჩვენც გადავწყვეტეთ, რომ ქალბატონებისთვის განსაკუთრებული შეთავაზებები დაგვეხვედრებინა. მათ შორის მესაუდაზე, ეს არის იტალიური დეკორატიული კოსმეტიკის ბრენდი, რომელსაც ჩვენი მომხმარებელი უკვე ძალიან კარგად იცნობს. გვაქვს განახლებული კოლექცია და ახალი პროდუქტები, როგორიც არის მაგალითად თვალის ჩრდილები, განსხვავებულ 12 ფერში არის წარმოდგენილი ეს ულამაზესი თვალის ჩრდილები, რომელიც არის კრემოვანი ტექსტურის და განსაკუთრებულობა ამ პროდუქტის არის იმაში, რომ შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც თვალის ჩრდილად, ასევე ტუჩის კონტურად და დავიტანოთ სახეზე როგორც ჰაილაითერი. ესეთი მულტიფუნქციური პროდუქტი არის. მესაუდას ბრენდი გვთავაზობს ყოველწლიურად განახლებულ ასორტიმენტს და მასთან დაკავშირებით ზუსტად მოვამზადეთ 60%-იანი ფასდაკლება. შეგიძლიათ მობრძანდეთ, არჩიოთ თქვენი საყვარელი ქალბატონისთვის, დედისთვის, ასევე საკუთარი თავისთვისაც, მათ შორის თქვენთვის სასურველი პროდუქტები მიიღოთ დამატებით 60%-იანი ფასდაკლება და ისიამოვნოთ შოპინგი თავერსში. კი ბატონო, აუცილებლად ხაზი უნდა გაუსვა იმას, რომ მესაუდა არის ძალიან კარგი ხარისხის დეკორატიული კოსმეტიკა და სიახლემაც აღმაფრთოვანა შეიძლება ითქვას, იმიტომ რომ სადმე რომ მივდივართ ხოლმე, ჩვენთვის მნიშვნელოვანია, რომ დაიზოგოს ადგილი, ხო, და თუ კი მრავალფუნქციურად გამოვიყენებთ ამ პროდუქტს, მით უფრო კარგია. კიდევ გარდა დეკორატიული კოსმეტიკისა, ვიცი რომ სიახლეები გაქვთ როგორც ტანის, ისე თმისა და თავის მოვლის მიმართულებითაც და ვხედავ ძალიან მრავალფეროვან თვალის მომჭრელ სასაჩუქრე ნაკრებებს. თუ შეიძლება რომ გაგვაცნოთ ისინი. განსაკუთრებული შეთავაზებები მოვამზადეთ ზუსტად სასაჩუქრე ნაკრებებზე. გვაქვს ძალიან ფართო ასორტიმენტი, ყველა ესე რომ ვთქვათ მოთხოვნის და ყველა სურვილის ესე რომ ვთქვათ შესაბამისი ნაკრების არჩევა შეგიძლიათ ჩვენ სააფთიაქო ქსელში, როგორც ბიუჯეტური ვერსია, ასევე პრემიუმ მიმართულების ბრენდებთან მიმართებაში, როგორც არის აჰავა, დეკლარი, ნორევა და ასე შემდეგ. განსაკუთრებით მინდა განვიხილოთ ერთი სასაჩუქრე ნაკრები, რომელიც არის Women Secret-ის ბრენდის. ეს ნაკრები ვაჩვენოთ თუ გინდათ ახლოდან ჩვენს მაყურებელს. ეს ბრენდი რამდენიმე თვეა წარმოდგენილია ავერსის სააფთიაქო ქსელში და გვთავაზობს სურნელოვან პროდუქტებს, რომელიც განკუთვნილი არის სხეულის მოვლისთვის. ამ სასაჩუქრე ნაკრებში წარმოდგენილია სამი სრული ზომის პროდუქტი. ეს არის დასაბანი გელ-ქაფი, რომელიც არის ესეთი ინოვაციური პროდუქტი და ბრენდმა შემოგთავაზა, დამატენიანებელი კრემი და ესეთი ბრჭყვიალა ზეთი, რომელიც შეგვიძლია გამოვიყენოთ როგორც სახეზე, ასევე თმაზე და სხეულზე. ქალებს რომ განსაკუთრებულად გვხიბლავს ხოლმე მსგავსი სახის პროდუქტები. ასეთი საჩუქარი ყველა ქალბატონისთვის იქნება სასურველი ნებისმიერი ასაკის და ნებისმიერი, ესე რომ ვთქვათ, გემოვნების შესაბამისად. აქცია შეთავაზებები ბუნებრივია ამ სასაჩუქრე ნაკრებებზეც მოქმედებს, ხო? ნაკრებებზე სრულ ასორტიმენტზე მოქმედებს 60%-იანი ფასდაკლება, შერჩეულ ასორტიმენტზე მოქმედებს 70%-იანი ფასდაკლება, ასე რომ დავმერწმუნდებით, რომ მათ შორის პრემიუმ ნაკრებებსაც შეიძენთ ძალიან ხელსაყრელ ფასად. კეთილია, ესე იგი მიმოვიხილეთ რაღაცა ვიზუალურ ნაწილს, რაც შეეხება მსგავსი სახის პროდუქტები, თუმცა ასევე ქალბატონებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი ლამაზი და ჯანსაღი კანი, ხო? სახის კანი და არა მარტო, სწორედ ამიტომ გადმოვინაცვლოთ დერმატოლოგიურ ბრენდებთან. დერმატოლოგიურ ბრენდებზე თუ მოქმედებს მსგავსი ტიპის შეთავაზებები მარტის თვის განმავლობაში? დერმატოლოგიურ ბრენდებზეც, რა თქმა უნდა, განსაკუთრებით 3 და 8 მარტისთვის მოქმედებს მრავალფეროვანი შეთავაზებები, ეს არის 50, 60 და 70%-ამდე ფასდაკლებები, ისეთ წამყვან ბრენდებზე, როგორიც არის Vichy, La Roche, Dermedic, Noreva, მათ შორის ასევე მინდა ავგნიშნო კორეული ბრენდები, რომლებიც ახლა არის ძალიან აქტუალური და ჩვენს მომხმარებლებს განსაკუთრებით აინტერესებთ. მათ შორის ერთ-ერთი არის Skin 1004, რომელზეც მოქმედებს ასევე მრავალფეროვანი შეთავაზებები. ჩვენი მომხმარებლებისთვის უკვე კარგად ცნობილ ბრენდზე, აჰავაზე, ასევე დახვდებათ 60%-იანი და 60%-ამდე ფასდაკლებები და ყველა სხვა წამყვან ბრენდზე, რომელიც არის ავერსის სააფთიაქო ქსელში წარმოდგენილი, მათ შორის კიდევ ერთხელ ვიტყვი სასაჩუქრე ნაკრებებზე, სადაც არის თმის მოვლის პროდუქტები, სახის მოვლის და სხეულის მოვლის პროდუქტები, სრულ ასორტიმენტზე მოქმედებს 60%-იანი და 60%-მდე ფასდაკლებები. აქვე დავინტერესდები, რამდენი ხნის განმავლობაში გაგრძელდება ეს შეთავაზება? განსაკუთრებული შეთავაზებები დახვდებათ 3 და 8 მარტს და ამ პერიოდში 3-დან 8 მარტის ჩათვლით იქნება ეს განსაკუთრებული შეთავაზებები. შეუძლიათ ქალბატონებს მობრძანდნენ და თავიანთი თავისთვისაც შეარჩიონ ცალკეული პროდუქტები, როგორც სასაჩუქრე ნაკრებები, ასევე როგორც აღნიშნეთ, ხვალ არის 3 მარტი და დედების დღე და დედიკოებისთვის შეგვიძლია ესეთი განსაკუთრებული საჩუქრები შევარჩიოთ ჩვენ სააფთიაქო ქსელში და ასევე ცალკეული პროდუქტებიც მათ შორის. კეთილი, ძალიან დიდი მადლობა უნდა გადაგიხადოთ, წარმატებები უნდა გისურვოთ ბედნიერი დღეც ასევე დაგემშვიდობებით და კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, მოკლედ რომ აი ამ სასიამოვნო სიახლეებით დაგვხვდებათ სააფთიაქო ქსელი ავერსი და რატომაც არა ვიზრუნოთ როგორც ჩვენს, ასევე ჩვენთვის საყვარელი ქალბატონების გაბედნიერებაზე. მე გემშვიდობებით, ბედნიერ დღეს გისურვებთ ნახვამდის.